აი რაღაცას რო უყურებ არა, აი რაღაცა რო აი თითქოს რაღაცას აი სულ მგონია რომ ნახევარ ფაბრიკატად ხედა, ამისგან რა შეიძლება გამოვიდეს რა. არც მხატვრობაში არ ამიჩემებია, რომ გინდა თუ არა მხატვარი ვარ და ვცხოვრობ, გინდა თოხი მეჭიროს ხელში და გინდა ჭიქა, მე რაღაც ეგეთი ნახატი ყოველთვის იხატება თავისთავად რა. ურთიერთობაშიც და მხატვარი მე არა ვთვლი იმას, რომ გინდა თუ ფუნჯი და რაღაცა მხატვარი და შემოქმედი თუ რა ვიცი ხელოვანი ადამიანი არის, რომელიც ფიქრობს რომ რაღაცა ესე აი როგორ თქვი რომ მოხვედით და მინდა რომ ამაზე ნახატი გამოვიდეს თქვენი სტუმრობის. თქვენს კარგი წაიღოთ და მეც კარგი განწყობა და ეს დამრჩეს და ესეც გამოვიდეს რისთვისაც მოხვედით. აი გარი ჩემი ხატრობა. ერა ნივთს გადავიყარე, გინდა ცოლს გადავეყარე და რომ კაი გოგო დადგება ესე და ისე, თუმცა აღმოჩნდება რომ ეგრე არ არის პლასტელინები, რომ სულ შენ ეს ჭიდაობა ჭირდება სამყარო, გინდა შვილი იყოს, გინდა რაღაც მეგობრობაში და მასალაც ხანდახან გაგიძალიანდება რა, რომ აიღებ თურმე ბზარი აქვს, იქ უნდა უკურნალო, მე ისე არ ყოფილა ესე და ეგ არის რა, ჭიდაობა და ბძოლა ეს ხოვრება რა. და ერთი რამე შემომჩნი რომ რაღაცა ნახატები რო დრო გადის არა, რაღაცა საერთოდ ყველა ნამდვილი მხატვრის ისა პატარა წინასწარმეტყველებაც დევს იმაში რა, არა მარტო მხატვრის ისე ადამიანის რაღაც იმაში არის რა. და ეგეთების დამინახია მე ხა ბევრი რო არავიღო ჩემ თავზე არის უშინაარსოც არავინ დამიხატია. რაღაც მაცივარი ჰქონდა, მაცივარი და ის ჩემ ადამ რაღაცა ერთი ფერი გადაადო რა, ზის იყო ზილმა, ზის მასკვა ძველი ხო და მე იმაზე მე ამოვკაწრე. ამოვკაწრე რაღაც ირგვლივ სამყარო, მეც ვიყავი ჩემი და ჩემი ცოლიც, იქ მომსვლელი, წამსვლელი ყველა რაღაცა საკეთებდა და რაღაცა იყო უბრალოდ ისე რომ მოსწონდა ადამიანებს, მაგრამ მე რო წავიკითხე არა, აი როცა აი იმ წუთას საერთოდ არ მეფიქრებოდი, აი უბრალოდ და დაიწყე კაწრა და მიყვები და არ იცი რა საკეთებ რა ისე. აი მე ყველაფერი ისე დაალაგდა, დაჯდა, აი რაღაც ეგეთები წავიკითხე რა, მე ყველას ცხოვრებას თითქოს რაღაცა იყო იმის დანახვა და მომავალიც. ყველა ნივთში არის რაღაცა ენერგია არის რა, ეს არ არის რომ ჩემი გაკეთებულებებია ჩემისგან, აი უბრალოდ ჩემ სახლში რომ რაღაცა ნივთი არის და იმან რაღაცა ფუნქცია იქ იმუშავა, გინდაც იყოს რაღაცა ომკანი, რომელიც ჩემ ეზოში იყო ერთი 20 წელი ან რაღაცა მახსოვს დიდი ხანი. მე დიდი ხანი ისე დევს სახელოსნოში, იმიტომ რომ მომწონს რაღაცა ფორმა, მე ის თუ კიდე იპოვის გაგძელებას, ის უკვე დახუნძლულია ენერგიებით და იმიტომ აი კარგი კაცის დაწურული ღვინო არა, როგორია იცი, შეიძლება ერთ სოფელში ერთ ფერზე მოკრეფილს წურავდნენ, მაგრამ ის რომ ღიღინებს და ბოღმარა გულში და იმას რომ მოულის დაწურას იმას, იმის სხვანაირად ათრობს და ის სხვანაირად აუცილებლად ეგრე იქნება. ეხლა ვიღაცას უთქვია რომ მე არ მინდა თქვი ჩემი გაკეთებული ისენი ბედნიერები არიან, მაგრამ ვიღაცას მაგალითად უთქვია რომ კარგი გოგო არის, მაგრამ ზაზო ვერ გავიკეთეო ესენიო რატომ ხაცო და მეთქი ადექი და გააჩუქე მაშინ, ნუ დააგროებ, თუ ვერ გაიკეთე ესე იგი შენ გამძიმებ, შენი არ არის ეგა რა. და ვიღაცას რომ მოეწონება მეცი რა, ეხლა იმდენიც არა გაქვს გადახდილი რომ ეხლა დაიქცე და სხვებს უთქვია რომ ეს რო აი ეს რო არა მაქვს რაღაცა ჩემ ჩაშკაში ვერა ვარ რა. მაგრამ არის რაღაცა რო გააკეთებ და აი თითქოს არ გამოგივიდა, აი რაღაცა ჩანასახში
მაგარი იყო, აი ჩანახატი შეიძლება შავთეთრი ფანქარით უფრო მნიშვნელოვანი იყოს და მინანქარში ფერებით გადაყვედა არ გამოვიდეს რა. არ იყო რა რაღაც დუღზე არ იყო და არ გამოვიდეს. ეგეთიც არის და გინდა მე გაიმეორო. მაგრამ ის პირველი უფრო ნაღდია ხოლმე ყოველთვის რა. ცოლების გამოცვლა რაღაცა როი ბაიც იგივე ეძებს რა. იგივე ნახა ზოგად გაუმჯობესებულს. მასალა ძალიან საინტერესოა. აი ძალიან ბევრი რაღაა, აი ლეონარდოს აქვს ნათქვამი, რომ აი თუ შეიძლებაო ფერწერაში მიაღწიო სრულყოფილებასო, აი ამ მასალაში შეიძლება მიაღწიო. და მე სულ ხედავ, აი როგორი შეიძლება გამოვიდეს აი ამ მასალაში, თუმცა არასოდეს გამომსვლია. და აი ამიტომ მიჭირს ხოლმე, რომ მეტყვია შეკვეთას მაძლევენ და რამდენად გამიკეთებ. ხო და მეთქი რაც არ გამიკეთებია, როგორ არ თქვა, ხან წარმომიდგენია რომ ხო შეიძლება, აი რომ რაღაცას რომ ეგრევე იმაზე შექსვამენ რაღაცა, რომ აი ესა თითქოს რაღაც, როგორ შეიძლება ამისგან გამოვიდეს, რომ გაფრინდეს, აიწიოს ზემოთ ეგეთი და ხანდახან არ აკეთებ და აი ხუთოსანივით ხარ რა, არაფერში შექსვია ისე და ხუთიანზე, მაგრამ რა სიცოცხლე აკლია რა. და მე რაღაც ფიქრებში ხარ, ისე ვცებ რაღაც აპრიალებ, რაღაც გააფრინა და მე ერთხა ჩამოტყდა ან რაღაცა და აი ვცებ რომ ფეხებზე დაიკიდებს და ამის დედაც ვატირე და რაც მოსახდენია მოხდეს და მე რო აიღებ და უფრო თავისუფლად რომ მუშაობ შეაგდებ კიდე ერთხელ ღუმელში, მე ან იმ ატეხილად და აი მე თავისუფლება გეძლევა. აი ადამიანიც ესეა რა, რომ სულ რომ ისე ცხოვრობს, რომ გამოვიდა და ცუცი კარგად ჩაიცვა და მივიდა არ და აი როცა ხან რაღაცა დაგაგდებს, აი დაცემაც ხო საჭიროა, რომ მე ადგე და ორმაგი ენერგიით იცხოვრო. ეგრეა რა. ჩემთვის მინანქარი არის იქ, რომ მინანქარს რო ვაკეთებ, ფიქრობ ცხოვრების გამოიმას მაძლევს რა და რო ცხოვრობ ის მე მინანქარშიც არის. იდეა ჩემი მეუბნებოდა ხოლმე პირველი რაღაცაზე პლასტელინით ბავშვობაში, ღრმა ბავშვობაში, აი ცხენები და წმინდა გიორგისავით, აი რაღაცა, აი თითქოს წმინდა მინანქარში წმინდა გიორგი გავაკეთე პირველი რა. მე ცოტა ეხლა ბავშვობით და ნაიობით და თავხედობაც არ მაკლდა. გამიკეთებია ძალიან თამამად რაღაცას გამომწვევათაც, აი წმინდა გიორგის ზებრაზე, თუმცა ჩემთვის იყო დაფერილი, ხო თითქოს ვეფხვის ნახატი მიყვარს და ეს რაღაც აი ჭადრაკის მონაცვლეობაც, აი რაღაც ეგ. ჩემი ყველაზე ისეთი ნახატი, რომელსაც მე ვხედავ, არის უფრო იქ ბალახი უნდა იყოს, იქ ადამიანის პატარა აშენებული, აი კიდე რაღაცა შეიძლება ის დეტალი ჩააყოლო, იქ წყალი მოჩუჩა და ჩიტი რო დაждდება, აი ხო და ამ დროს იქ ადამიანი მომა და აი ეს ნახატი არის ჩემთვის აი უყველაზე აი სრულყოფილი და არა აი რომ მოვალდა ის ბაფთას გავიკეთებ და ფერჩატკებს და მე რო მიუჯდები, ის არის ნახატი.